Hire for personality and teach skills. სწორი ადამიანი უნდა იყვანო, სწორი პრინციპების ადამიანი. შეიძლება იმას მარკეტინგის გამოცდილება არ აქვს, ცხოვრების გამოცდილება ხო აქვს 20 წლის ადამიანსაც, 18-საც 18 წელი აქვს ნაცხოვრები ოჯახში, სამეგობროში, სკოლაში, უნივერსიტეტში და ასე შემდეგ. ჩვენ თუ სწორ რაღაცეებს მივაქცევთ ყურადღებას, მოვახერხებთ, რომ სწორი ადამიანი გვედგეს გვერდით. და სწორი ადამიანი ყველაფერს გააკეთებს, რომ კომპეტენციაც აიმაღლოს და ასე შემდეგ. სადაც მზა პროფესიონალი გინდა და ჯილდოები ქონდეს მიღებული, პირდაპირ ეძებე ეს ჯილდოებიანი, მაგას რეკრუტმენტი არ ქვია, მაგას headhunting-ი ქვია. როდესაც შენ ამბობ, მე შედარებით დამწყებს ვეძებ, უნდა ეძებო სწორი ადამიანი. არ უნდა ეძებო დიპლომი, არ უნდა ეძებო სერტიფიკატები, იმიტომ რომ სწორდიპლომიანი არასწორი ადამიანისგან რა ხეირია, ხო, არაფერი ხეირი არ არის. მერე უამრავი დრო და ენერგია იხარჯება ამ არასწორი ადამიანების მენეჯმენტზე..